დღეს 40,000-მდე აბიტურიენტისთვის დაიწყო ყველაზე ცხელი ზაფხული, სწორედ 40,000 აბიტურიენტი ცდილობს უმაღლეს სასწავლებელში მოხვედრას. საქართველოს მასშტაბით 22 საგამოცდო ცენტრში დღეს იმართება გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში, ასევე ხვალინდელი დღე დაეთმობა ქართულ ენასა და ლიტერატურას, ხოლო 6 და 7 ივლისს უკვე აბიტურიენტები ჩააბარებენ გამოცდას ზოგად უნარებში. მანამდე კი 5 ივლისს 8 საათზე ილიაუნის თავაზობთ მათ ასეთ შანსს, რომ დასვან ყველა კითხვა პირდაპირ ეთერის რეჟიმში და მიიღონ კომპეტენტური პასუხები. კომპეტენტურ პასუხებს მიიღებენ ისინი თამარ ცხადაძისგან, ზოგადი უნარების ჯგუფის სპეციალისტისგან და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორისგან, რომელიც დღეს სტუდიის სტუმარია და ყველაზე მნიშვნელოვან კითხვებს მათ ახლაც სტუდიის ეთერიდან ეპასუხებს. მოვდანდით გალბატონ თამარ. გამარჯობათ, მადლობა. მადლობა რომ სტუმრობთ. დაბრძანდით. კითხვა პირველ რიგში რა თქმა უნდა წარმატება უსურვოთ ყველა მონაწილეს აბიტურიენტს 40,000-ის. ნახოთ როგორ იქნება და მოდი დავიწყოთ სანამ უშუალოდ აი დეტალებში შევალთ და მისეულად თქვა რამდენად მოგეცემა საშუალება ვისაუბროთ. ზოგადად რა უნდა იცოდნენ ზოგადი უნარების შესახებ რა არის ის მთავარი რასაც თქვა ხშირად უშვებენ ხოლმე შეცდომას ეს დროის ფაქტორია და ასე შემდეგ. ეხლა ერთი წინასწარ ვიტყვი ყველაფერს ვერ მოვასწრებ ალბათ და ჩვენ ცენტრის ვებგვერდზე არის განთავსებული იქ დამხმარე სახელმწიფო, რომელშიც ტესტებიც არის, ასევე ვიდეო რგოლებია ჩაწერილი, სადაც დეტალურად არის ახსნილი. ნუ ერთი რაც ზოგადად ვიცოდეთ ერთი ამბავი, რომ რაც ემსახურების შემოწმებას ეს გამოცდა, ეს არის ზოგადი ინტელექტუალური უნარები, ასე თქვათ, რა თქმა უნდა, ბევრად მეტი მნიშვნელოვანი უნარი აქვს ადამიანს, ვიდრე ჩვენმა ტესტმა შეიძლება შეამოწმოს, მაგრამ მეტნაკლებად ვფიქრობთ, რომ ჩვენი ტესტი ადეკვატური ინსტრუმენტია იმისათვის, რომ შევძლოთ აბიტურიენტების აკადემიურ სფეროში წარმატების პროგნოზირება და ამიტომაც არის ის შერჩევისაც და დაფინანსებისაც ერთ-ერთი კრიტერიუმი. ერთი, თქვათ, რაც არის ალბათ მნიშვნელოვანი გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა ეს ტესტი ამოწმებს ზოგადად რამდენად განვითარებული არის ადამიანი ინტელექტურად იმ მხრივ აქვს უნარები, ისეთი როგორც არის ტექსტის გააზრება, რაღაცა ინტუიციური ლოგიკის საფუძველზე სწორი დასკვნების გამოტანა ინფორმაციიდან, მათემატიკის ნაწილი არის, რომელიც არსებითად მათემატიკის ცოდნას კი არ ამოწმებს, არამედ ყოველდღიურ და არა სპეციფიკურად მათემატიკურ სფეროებში საჭირო ანგარიშის და მათემატიკური მსჯელობის, რაოდენობრივი მსჯელობის უნარებს. ეხლა რა არის გასათვალისწინებელი? ერთი ზოგადად ტესტის ტექნიკებს თუ შეხედავთ, არის ის, რომ დრო არის ხოლმე როგორც წესი მნიშვნელოვანი ფაქტორი, სწორად განაწილება. ეს ეხლა მე რამდენადაც ვიცი აბიტურიენტების უმრავლესობა ემზადება ზოგი რეპეტიტორთან, ზოგი დამოუკიდებლად ტესტებს აკეთებს, ჩემი აზრით საუკეთესო ხერხი იმისთვის, რომ აი დროის განაწილება ისწავლონ კარგად, არის რამდენიმე ჩვენი ტესტის შესრულება დროის დანიშვნით, ანუ რეალური 80 დავალებისგან შედგება, რაც უნდა უთხრათ აუცილებლად მაყურებელს, ტრადიციულად ისევ 80 დავალებისგან პირველი ეტაპისთვის, ანუ ვერბალური ნაწილისთვის არის ასევე 1 საათი და 35 წუთი და ასევე მეორე მათემატიკური ნაწილისთვის და დაახლოებით შეგვიძლია უთხრათ მაყურებელს ის, რომ თითოეულ დავალებას უნდა მოანდომონ 2 წუთს ნახევარი, ხო? ნუ ეს ასე ზუსტად არ არის, ეს მნიშვნელოვანია, რომ აი ტესტს ვინც იცნობს და ტესტისთვის მომზადების კარგი გზა, სწორედ როგორც კი არის რამდენიმე, არა უცბად ბევრის, რამდენიმე ტესტის რეალურში შესრულება, საკუთარი თავის გამოცდა, ინსტრუქციებთან დაცვა, იმიტომ რომ იქ არის დავალებები, რომლებსაც ბევრად ნაკლები დრო უნდა, ეს თქვათ ანალოგიები, მათემატიკის ზოგიერთი ამოცანა, არის ამოცანები, დავალებები, რომლებსაც მეტი დრო უნდა. თქვათ, ავიღოთ ტექსტის დავალებას, თითო ტექსტს 6 კითხვა აქვს ხოლმე როგორც წესი, ტექსტის წაკითხვა უნდა და შემდეგ თვითონ კითხვებსაც გააზრება, სხვადასხვა შეკითხვას სხვადასხვა დრო უნდა. ასე ზუსტად ვერ გაყვეს. შარშან იყოს სიახლე, გამოცდების ფორმა ნაწილობრივ ელექტრონული გახდა, ეს როგორ შეეხო, თქვა, ზოგადი უნარების ნაწილს, თქვა, თუ მიეცემათ შავად მუშაობის საშუალებებს, ხო, აქ როგორ? კი, შავად მუშაობის საშუალება რასაკვირველი აქვთ, იქ აქვთ ფურცელი, ამ წუთას
უნარების ტესტიც ნახევრად ელექტრონულია, რაც იმას გულისხმობს, რომ პასუხების ფურცელი ქაღალდზე ივსება და შავი ფურცლებიც აქვთ, რა თქმა უნდა, შეუძლიათ იქ ანგარიშისთვის იქნება, თქვათ, ზოგჯერ ლოგიკის დავალებებში რაღაც ნახაზების შესრულება საჭიროა, ტექსტზე მუშაობისთვისაც რაღაც სამოწერა შეიძლება დასჭირდეთ, ამ ყველაფრისთვის ქაღალდების გამოყენება შეუძლიათ. ერთი მნიშვნელოვანი ამბავია, რომ აი პასუხების ფურცლი, აი დროზე რო თქვით დაუბრუნდები, დაიტოვონ დრო პასუხების ფურცლის შესავსება და ის ვერბალური ნაწილის საათ 25 წუთში და მათემატიკაში იმდენივეში გათვალისწინებული ასევე დრო პასუხების ფურცლის შესავსება და მნიშვნელოვანი მოიტოვონ ამის. და ასევე აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ზოგადი უნარების საგანს აქვს ესეთ განსაკუთრებული მნიშვნელობა, პრიორიტეტად შეიძლება ჩავთვალოთ იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ვთქვათ 2005 წელს გადავიდა განათლების სისტემა აი ამ მეთოდზე უმაღლეს სასწავლებელში მიღების, მაშინ მხოლოდ ზოგადი უნარები განსაზღვრავდა დაფინანსების ასე ვთქვათ პრიორიტეტი თავიდან ბოლომდე იყო ის. შემდეგ შეიცვალა 4-ვე სავალდებულო საგანი ხდება და ასევე დამატებითი საგანი სკოლები მოქმედებს გრანტზე, მაგრამ ზოგადი უნარების კოეფიციენტი მაინც ყველაზე მაღალია. აქედან გამომდინარე, უნდა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზოგადი უნარები მაინც რჩება პრიორიტეტულ საგნად და საინტერესოა რატომ? ეხლა პრიორიტეტულს ალბათ თუ კოეფიციენტ შეხედავთ, თლადაც არ არის, იმიტომ რომ ეს ლოგიკა რატომაც ზოგადი უნარებს ცოტა მეტი კოეფიციენტი აქვს, 1.5 არის ის, რომ ესე თუ შევხედავთ საგნობრივი კომპეტენციების მიხედვით სტუდენტების შერჩევა და ზოგადი ინტელექტუალური უნარების მიხედვით, თუ ასე შევხედავთ, იქ საგნობრივი მთელი სამი საგანია, რომელიც გათვალისწინებულია. იმისათვის, რომ ზოგად უნარებსაც რაღაც წილი მნიშვნელოვანი ქონდათ, 1.5, ამიტომ მეინჭათ სამი საგნობრივის ფონზე 1.5 ფაქტორ 1.5 ამის. ეხლა აქვე უნდა თქვა, რატომ საერთოდ ამაზეც არის ხოლმე დებატები თავიდან როგორც აღნიშნეთ, მხოლოდ ზოგადი უნარების საფუძველზე ხდებოდა. ერთი რაც არის გარდა იმისა, რომ ეს მაინც უფრო გამჭოლ უნარს ამოწმებს, ვიდრე კონკრეტული სპეციფიკური საგნები და ჩვენ ვიცით, რომ ახლა საუნივერსიტეტო განათლება ისე არის მოწყობილი, რომ სტუდენტს შეუძლია სპეციალობა შეიცვალოს, გადავიდეს ამდენად ეს ზოგადი კომპეტენციების შემოწმება მნიშვნელოვანია. მეორე რაც თქვი არის, რომ ის საკმაოდ კარგი პროგნოზის ინსტრუმენტია ჩვენი ტესტი და მესამე არის ის, რომ თავიდან, როდესაც მე მახსოვს, მე მაშინ არ ვიყავი ჯერ კიდევ გამოცდების ცენტრის თანამშრომელი, როდესაც ეს სისტემა შემოდიოდა, იყო ასეთი მოსაზრებაც, რომ მაინც ზოგადი უნარები ისეთი გამოცა თუ ტესტია, რომელიც არ არის საგანზე მიბმული და ამიტომ ნაკლებად მოითხოვს, ნაკლებად იქნება მასზე შედეგები მიბმული იმასთან, იმაზე თუ რამდენად შეუძლია თქვა აბიტურიენტის ოჯახს, რეპეტიტორი აუყვანოს შუც. მეტნაკლებად ეს სიმართლეა, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ახლა ძალიან გავრცელებული პრაქტიკა ზოგად უნარებშიც რეპეტიტორის აყვანა, მაინც შემიძლია ვთქვა, რომ ეს მაინც უფრო დამოუკიდებელია იმას, რომ სტუდენტს თავისითად თავისუფლად შეუძლია მოემზადოს ტესტისთვის, თუ რამდენიმე და ჩვენს აი მე ვიდეო რგოლებს მოусმენს, კრებულს წაიკითხავს, ვფიქრობ, რომ თავარი არის, რომ გაიცნოს ტესტს და მის სტრუქტურას და სწორედ აი სტრუქტურაზე მინდა რომ ვისაუბროთ, ის რა თქმა უნდა იცვლება, თქვათ აი ამ წლების განმავლობაში, იქიდან გამომდინარე, რომ ახსენეთ რეპეტიტორები, არსებობს რაღაცა ჯგუფები და თითქმის ყველა აბიტურიენტი წინასწარ ემზადება აი ამ გამოცდის მაინც რაღაცა სპეციფიური მიდგომები ჩამოყალიბდა მიუხედავად იმისა, რომ არ არის ეს საგანი, რომელიც შეიძლება ისწავლო, რაღაცა ფორმულები თითქოს არსებობს და შედგა, რომლითაც უდგებიან ხოლმე ასევე რეპეტიტორები და აბიტურიენტები ამა თუ იმ ამოცანას და შეიძლება ამ მხრივ უფრო უმარტივდებოდეთ ხოლმე. ტესტის სტრუქტურის შედგენისას მთავარი თქვათ პრინციპი, რომელსაც ითვალისწინებთ და როგორ აქედან გამომდინარე, როგორ იცვლება ტესტი წლიდან წლამდე. ახლა სტრუქტურა ვინც განსაკუთრებით არ იცვლება, იქ სტრუქტურა შეიძლება რაღაცა ერთი ამოცანით მეტი იყოს ანალოგიების ნაწილში, ერთ წელს მეორე წელს ლოგიკაში, პრინციპულად ახალი ნაწილების თვისებრივად ახალი თქვათ იყო რაღაც ეტაპზე მათემატიკაში, აი ეს მონაცემთა საკმარისობის ამოცანები შემოვიდა, რომელიც ძალიან კარგი ბლოკი აღმოჩნდა, ძალიან კარგად გაარჩევს აბიტურიენტებს ერთმანეთისგან. ხა რა თქმა უნდა
შინაარსობრივად ახალი ამოცანები არის, მაგრამ რამე პრინციპულად ისეთი რომ ვთქვათ, რომ აი ყოველთვის ვცდილობთ რაღაცა ისეთი იყოს, ახლა მოდი ესე ვთქვათ, სიახლე იმ ხრივ არის, რომ ამოცანებს აქვს სირთულე, თქვენ იცით ალბათ ხო, რომ ჩვენ ვადგენთ ეს იმის გათვალისწინებით, რომ ის მაქსიმალურად კარგად ალაგებდეს პოპულაციას აბიტურიენტებისაც უფრო სუსტისგან, უფრო ძლიერისგან და ამის იარაღი არის ის, რომ ვითვალისწინებთ სირთულეებს ამოცანების ტესტში უნდა იყოს ყველა სირთულის ამოცანა. ეს სირთულეები განსაზღვრულია თვითონ აბიტურიენტების მიერ ამოხსნაზე. ჩვენ კი რა თქმა უნდა ექსპერტულ შეფასებასაც ემყარება ტესტის შედგენა და ჩვენ ვიჩვენთ რაღაც ასებს, მაგრამ ის არანაირად არ არის გარანტირებული, რომ ჩვენ რომ ძნელი გუგონია ის ძნელი აღმოჩნდება და ჩვენ რომ ადვილი გუგონია ადვილი. ხოლმე ყოველწლიურად საუბარი იმაზე, რომ გონი უფრო გართულებულია, ვიდრე იყო გასულ წელს. ამის თქმის ამის შეფასება შეიძლება ხო, მერე იმ ქულებით, რომლებიც საბოლოოდ ფიქსირდება ხოლმე გამოცდების შემდეგ და ის საშუალო ქულა, რომელიც არის ხოლმე აქეთ დავაზუსტებ, საშუალო ქულა არ აჩვენებს, რომ რაიმენაირად თუ გართულდა, მაგრამ საშუალო ქულითაც პრინციპში მსჯელობა იმაზე, რომ გართულდა თუ არა, ძნელია რატომ გეტყვით. ჩვენ ტესტი არ არის არის სასელექციო ტესტი, რომლის ფუნქცია არის დაალაგოს პოპულაცია და არა რაიმე დაფიქსირებულ სტანდარტთან მიმართებაში გაზომოს მათი ეს უნარები. ანუ ეს ტესტი მხოლოდ ამ 40,000 თუ რამდენიც არის იმ ადამიანში გვეუბნება ვინ მეტი ვინ ნაკლები. შესაბამისად შარშან რომ ტესტი დაწერეს ის იმ 40-ს ზომავდა. ეხლა ალაგებდა ასე ვთქვათ და ეხლა ნიშნავენ რა არის რომ თუ რეალურად ობიექტური ფაქტია რომ შარშანდელი 40 უფრო ძლიერი იყო ვიდრე 40,000 უფრო ძლიერი იყო ვიდრე წლევანდელი 40,000 მაშინ წლევანდელი საშუალო ქულა იქნება უფრო და დაბალი მაჩვენებლის მაგრამ ასეთი რაღაც შედარება არ ხდება. თავარია რომ სამართლიანობა არის დაცული ის ვინც ერთმანეთთან არის კონკურსში ჩაბმული ერთსა და იმავე ტესტს წერს. მეორე მხრივ თუ რაიმე შესაძლებლობა არის აქ ასე ვერ განვაზოგადებთ რომ საშუალო ქულა მეტნაკლებად სტაბილურად ასახავს სირთულეს, მეტნაკლებად სტაბილურია სირთულეც. და ეს არ არის წინასწარ პროგრამაზე დაფუძნებული რომ თუნდაც ვინმეს კონდეს ესეთი პროტესტი რომ რაღაცა ისე გართულეს რომ ჩვენ ეს არ გქონია ნასწავლი. არა, ნასწავლი არა. აქ ისე ვამბობთ ჩვენ რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობთ მაქსიმალურად კარგი ტესტი შევქმნათ. ამ სიკარგეში პირველ რიგში ის არის, რომ ეს იყოს კარგი ინსტრუმენტი სტუდენტების უნარების მიხედვით მაქსიმალურად ფაქიზად გასარჩევად ერთმანეთისგან, მაგრამ ასევე შევქმნათ ტესტი, რომელიც არ იქნება უინტერესო აბიტურიენტებისთვის. ახლა ის მე ვფიქრობ, რომ ადამიანებს თქვათ იქ წაკითხული ტექსტის განაზრება, რომელიც დღემდე არის ვერბალური ნაწილის ყველაზე რთული, ყველაზე მეტად დაბალ ქულებს აკიღებენ ხოლმე სხვა ნაწილებთან შედარებით. მე ვფიქრობ, რომ იქ აბიტურიენტმა ეს დრო იმისთვისაც უნდა გამოიყენოს, რომ წაიკითხოს ის ტესტი და ის ამოვნოს იმ ახალი ინფორმაციით, რომელსაც მიიღებს გაცილებით უკეთესად გასცემს ამ შემთხვევაში იმ კითხვებს პასუხს. ძალიან ბევრს ვიცნობ ისაც, რომელიც აი ხარობს აი ტესტების გაკეთებით, მიუხედავად იმისა, რომ აბიტურიენტი ძალიან დიდი ხანი არ არის, ხდება ეხლა ვისაც საუბრობთ აი სპეციალურად ყიდულობს და აი ერთობა ვითარდება და თავის თავსაც ამოწმებს კი. და დასასრულისთვის ასევე შეგვიძლია კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რა თქმა უნდა, მაყურებელს, რომ ეს იყო ის რამდენიმე კითხვა მხოლოდ რომელიც შეიძლება ყველა აბიტურიენტს აწუხებდეს და 5 ივლისს საღამოს 8 საათზე ილიაუნის ოფიციალურ Facebook გვერდზე თქვენ შეგიძლიათ დასვათ კითხვები კომენტარების ფორმით და ქალბატონი თამარი გისაუბრებთ და სანამ ქალბატონ თამარს დავემშვიდობებთ, მანამდე გვაქვს რამდენიმე კითხვა, რომელიც უკვე მოსული არის ილიაუნის ოფიციალურ გვერდზე. პრინციპში უმრავლესობას ჩვენ უკვე პასუხი გავეცით, მაგრამ ასევე საინტერესო ერთ-ერთი კითხვა, რომ ზოგადი უნარების რომელი ნაწილი უჭირთ ხოლმე მეტად აბიტურიენტებს და რომელში თქვა შეიძლება უჭირთ როგორ ისევ ჩვენ თუ შევხედავთ და განვაზოგადებთ მონაცემებს ბოლო დროინდ ჩატარებული ტესტებიდან ოდნავ უფრო ნაკლებია საშუალო ქულა მათემატიკის ტესტში ოდნავ. ეს არ არის დიდი განსხვავება. ასევე ოდნავ უფრო დაბალია ქულა ვერბალურ დავალებებში, უფრო ნაკლებია ქულა მასში ტექსტებში სამწუხაროდ. აქ აი ეს მინდა ვთქვა რომ და ბარემ რჩევაც გამო აბიტურიენტებთან ძალიან წუხართ რომ ტექსტები ასე უჭირთ. ერთი უფრო ეს შეიძლება იყოს რაღაცა სიმპტომი ძალიან ცუდი ამბის ჩვენ სახალხმდაბოში რომ მათ ეზარებათ რაღაცა
ტიპის არა აქვთ ეს ჩვევა, რომ ვრცელი ტექსტი წაიკითხონ, გაიაზრონ და რაღაც ნებისყოფა არ ყოფნით თუ რა არის, არ ვიცი. ეს ერთი. მაგრამ მეორე შეიძლება ამის მიზეზი ნაწილი მაინც იყოს ნაწილობრივ ამის მიზეზი ის, რომ როდესაც აბიტურიენტებს ამზადებენ რეპეტიტორები, მე ხშირად გამიგია ძალიან წუხარ ასეთ რამე, რომელსაც ესეთ პირდაპირ რჩევას აძლევენ, რომ მოდი ნუ წაიკითხავ ბოლო ტექსტს, დრო დაზოგე, ენერგია დაზოგე, დაისვენე შემდეგისთვის, რაღაც ეს ძალიან არასწორი სტრატეგია, იმიტომ რომ ტექსტი წაიკითხოს, გაიაზროს და გასცეს პასუხი ყველა ვარიანტში უფრო მეტი შანსი აქვს, რომ უკეთეს ქულას მიიღებს, ვიდრე რომ ალალბედზე შემოხაზოს და რატო არ უნდა წაიკითხოს. ანუ ტექსტებზე ისე ბოლო ტექსტის სამწუხაროდ აი ასეთი არასწორი ინსტრუქციის მიზეზითაც ზოგჯერ შეიძლება უფრო ნაკლებ ქულას იღებდეს. ძალიან მოკლედ რომ გიპასუხოთ, ქალბატონ თამარ, ჩვენი დრო იწურება. თუ არსებობს ხოლმე პრეცედენტი გასაჩივრების, ქურლების და რამდენად შესაძლებელია რომ გასაჩივრების შემთხვევაში თქვა დაკმაყოფილდეს აბიტურიენტის პრეტენზია. სულ რამდენიმე წელი. ერთი ვიცით რომ ამას მანქანა ამოწმებს და ფაქტიურად არ მომხდარა რომ მანქანას შეშლოდა და ამ აზრით გასაჩივრებას აზრი არ აქვს. მეორე იყო შემთხვევები ადრე უფრო სანამ ახალი დაწყებულიყო ეს ტესტი რომ ავიწყდებოდათ აბიტურიენტებს იქ ქვემოთ სავალდებულო ფრაზის გადატანა რომ ვეთანხმები და ჩემი ამ შემთხვევაში არ მოწმდებოდა პასუხი ასეთ შემთხვევაში როდესაც მათ გაასაჩივრეს იქ დაადასტურეს რომ ნამდვილად მათი ნაწერი იყო და შეფასდა აი ამ შემთხვევაში ქონდა ახლა უკვე ეს ნაკლებად შემთხვევების დაშვების შანსი ნაკლები და ამიტომაც გასაჩივრეს და ახლა ერთადერთი კიდევ ერთი ვარიანტი არის თუ ჩვენ მოგვივიდა შეცდომა იყო ასეთ შემთხვევაც ერთხელ ერთ-ერთ თარგმანში არა ქართულში როდესაც ჩვენი ბრალი იყო რაღაცა ან სწორი პასუხი იყო გამარჯვება არ მიმეორდა და ასეთ შემთხვევაში მოხდა ის რომ გაუქმდა მაშინ 100 ქულიანი იყო ტესტი და 99 ქულიანზე გადაითვალა ასე ვთქვათ და ასეთ შემთხვევაში უბრალოდ გასაჩივრეს დიდაძრი იმიტომ არ აქვს ხოლმე როგორც კი თუ ასეთი შეცდომა იმდენი ადამიანი ამოწევს ამას როგორც წესი ჩვენ პირადად ვართ ვინც ნახავთ მაგრამ თუ გამოგვეპარა რა თქმა უნდა თუ ასეთი რამე მოხდა იმედი არ მოგვივა და თუ მოგაწდნენ ამაზე ხმას გასაჩივრების გარეშეც პირველები ჩვენ ვიქნებით ვინც ძალიან დიდი რეაქციას ვიქონიებთ მადლობა კალბატონ უპასუხოთ ჩვენს კითხვებს და კიდევ ერთხელ 5 ივლისს საღამოს 8 საათზე კალბატონ თამარი უპასუხებს აბიტურიენტების კითხვებს მანამდე კი რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ წარმატება უსურვოთ ყველა აბიტურიენტს 40,000 აბიტურიენტი ახლა ელოდება რომ უნდა დაიწყოს ეს დიდი მომავლისკენ გავშენების ეტაპები ჩვენ კი დრო გადავიდეთ გაცემ შემდეგ ნაწილზე და მსოფლიოში მომხდარ სიახლეებს გავეცნათ